დღევანდელი გაკვეთილის თემა არის ერთი ფუნქცია, რომლის სახელი არის peak და ის წარმოადგენს სასარგებლო ფუნქციას იმ ხრივ, რომ მას შეუძლია დახედოს ფაილს, რომელსაც ჩვენ მიუთითებთ და გამოიტანოს შედეგები ეკრანზე, მაგრამ არ შეცვალოს არაფერი. ანუ არ დააცალკავს ფაილი, ასე ვთქვათ, სიტყვები ცალკე, ნომრები ცალკე და ასე შემდეგ. უბრალოდ შეხედავს ფაილს, გამოიტანს ეკრანზე და მეტი არაფერი. აი, ჩვენ გვაქვს ასეთი ფაილი, სადაც გვაქვს მოცემული სახელი, კი ან არა, წლოვანება და მათი შეფასება. მაგალითად, მათ შეაფასეს რაღაც მოვლენა გარკვეული რიცხვით. ახლა კი გაჩვენებ, თუ როგორ მუშაობს ზემოთხსენებული პროგრამა. აუცილებლად აქ მოცემული ყველა ინსტრუქცია არის საჯირო. Pound include IO stream, F stream და string. სამივე გვჭირდება, იმიტომ რომ F stream არის ბიბლიოთეკის ის ფაილი, რომელიც უზრუნველყოფს ტექსტის გახსნას, ტექსტის შექმნას, მასში ცვლილებების შეტანას და ასე შემდეგ. String, როგორც მოგეხსენებათ, ეს არის ცვალებადი ერთეულის ერთ-ერთი სახე, რომელიც ფართოდ გამოიყენება C++-ში. შემდეგ ვიწყებთ პროგრამას. განსაზღვროთ პირველი, რასაც განსაზღვროთ, ეს არის line, ანუ ამ შემთხვევაში შემაძლო უკეთესი სახელი დამერქმე, უბრალოდ არ მომაფიქრეთ. პირველი იქნება ხაზი, უბრალოდ დავარქვი სიტყვა ხაზი, შემდეგ ფაილის სახელი და თვითონ if stream, ეს არის ცვალებადი ერთეული ფუნქცია, რომელიც უზრუნველყოფს ფაილის გახსნას. შემდეგ ეკრანზე გამოვიტანთ, რომ გთხოვთ, დაწეროთ ფაილის სახელი და შემდეგ მნიშვნელოვანი ფუნქცია, რომელიც მე თქვენ ერთ-ერთ ვიდეოში აგიხსენეთ, ეს არის getline cin. ანუ ვამბობთ, რომ getline ნიშნავს წაიგითხე მთელი ხაზი, სრულად, ანუ კომპიუტერი წაიგითხავს ყველა იმ ასობგერას ან ნომერს, რასაც თქვენ კლავიატურაზე შეიყვანთ და შეინახავს მას ცვალებად ერთეულში, რომელიც არის input file name ამ შემთხვევაში და ეს არის string-ი ცვალებადი ერთეული. შემდეგ ვამბობთ input file.open და რასაც თქვენ აქ ხედავთ, ეს თვითონ ეს წერტილი C, ქვედატირე CSTR, ეს არ არის საჭირო, მაგრამ თუ კი თქვენ ჩაწერთ, ნებისმიერი ფაილის გახსნა გარანტირებული იქნება. ზოგჯერ ეს არის ძველი ფუნქცია გადმოყოლილი C-დან, მაგრამ თუ კი თქვენ ამას უბრალოდ ჩაინიშნავთ, ნებისმიერი ფაილის გახსნის უპრობლემოდ. შემდეგ ვამოწმებთ, თუ ფაილი გაიხსნა, ანუ ძახილის ნიშანი ნიშნავს არას. ჩვენ ვამბობთ, რომ ფაილი გაიხსნა. თუ ფაილი არ გაიხსნა, ასე წაიგითხება, მაშინ დავწერთ, რომ სახელი არის, ფაილის სახელი არის მაგალითად ტყუილი. შემდეგ ბოლოს და ბოლოს მივედით ფუნქცია peak. ვიყენებთ მას while loop-ში. მაშინ როდესაც input file.peak და არ უდრის end of files, ჩვენ მივიღებთ ასეთ რაიმეს: get line, input file line, ანუ ყველაფერი, რასაც while loop-ი წაიგითხავს, ანუ დახედავს ფაილში, მოცემული იქნება, შეინახება სიტყვა line-ში. line-ი არის ასევე string-ის ერთ-ერთი ერთეული. line შეიძლება ერქვას ნებისმიერი სიტყვა, შეიძლება დაარქვა თქვენი სახელი. უბრალოდ უნდა იცოდეთ, რომ როდესაც კომპიუტერი პროგრამა აღესრულება და წაიკითხავს რაიმე ინფორმაციას, თქვენ უნდა იცოდეთ, რომ ეს ინფორმაცია შეინახება აი იმ სიტყვა line, ან რაც გინდათ ის დაარქვა. შემდეგ გვაჩვენეთ ეკრანზე line, ანუ line არის ის, რაც peak-მა უკვე წაიკითხა ტექსტიდან, მთელი ეს ტექსტი, რომელიც მე თქვენ გაჩვენეთ აქ, და გამოიტანს ეკრანზე, ანუ გვაჩვენებს see out line, მაშინ როდესაც წაიკითხავს, ასევე ჩვენი ინფორმაციის გულისთვის უნდა ვიცოდეთ, რომ დამთავრდა ფაილი. შემდეგ კი არ დაგავიწყდეთ, დაწეროთ input file clear, აუცილებელია, და როდესაც დაამთავრებთ ყველა ოპერაციას, აუცილებლად დაწერეთ input file.close. ახლა კი ვნახოთ.
წაკითხვის შემდეგ რა მოხდება. მეორე ცდაზე უკვე გამოგვიტანა ზუსტად იგივე ფაილი, რაც ჩვენ ვიხილეთ Notepad-ის ფაილი. და მეტი არაფერი, უბრალოდ გამოიტანა ისეთივე წყობით, ისეთივე დაფორმატებით, ზუსტად გადმოაკოპირა და გამოჩნდა ეკრანზე. არანაირ ოპერაციას არ ასრულებს მეც, უბრალოდ გადმოაკოპირებს ფაილს.